ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში არაერთი კონსტრუქციული ნაბიჯი გადავდგით ოპოზიციასთან დიალოგის შესაქმნელად, რაღაც ისეთი ფორმატის შესაქმნელად და ამას მომავალშიც გავაგრძელებთ. რა თქმა უნდა, პარლამენტი უნდა იყოს ადგილი, სადაც დიალოგი მიმდინარეობს და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ ისეთ პრობლემებზე, როდესაც არის საუბარი ოკუპაციაზე და ასე შემდეგ, ქვეყანამ შეძლოს ერთიანი პოზიციით გამოსვლა. სამწუხაროდ, ჩვენი ასეთი კონსტრუქციული დამოკიდებულების მიუხედავად, რომელიც ჩვენ პარლამენტში გამოიხატა ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯით და ერთობლივი რეზოლუციის მიღებით, პასუხად ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად დესტრუქციული ბრალდებები და დამოკიდებულება ოპოზიციონერების მხრიდან, მათ შორის ევროპული საქართველოს მხრიდან, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ადამიანებმა, რომლებმაც დატოვეს უმძიმესი კვალი ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიის განმავლობაში და საოკუპაციო ძალასთან ერთად შექმნეს ძალიან მძიმე ვითარება ჩვენს ქვეყანაში ოკუპაციის თვალსაზრისით და ჩვენი ორი ისტორიული რეგიონის ცალმხრივ აღიარების თვალსაზრისით, ამ ადამიანებს მორალური უფლება არ გააჩნიათ, რომ რაიმე, ასე ვთქვათ, კონკურენციაში შევიდნენ იმ პოლიტიკურ ძალასთან, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ქვეყანაში შეექმნა სრულიად სხვა ატმოსფერო, განვითარების ატმოსფერო. რა თქმა უნდა, პრობლემები დღესაც უამრავია, მაგრამ ჩვენ თანმიმდევრულად მივდივართ იმ განვითარების მიზნისკენ, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის კეთილდღეობის შექმნა და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. ჩვენ ამას ყველანი ერთად შევძლებთ. ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება კონსტრუქციული მიდგომა, მაგრამ მინდა რომ ჩვენმა მოსახლეობამ კარგად დაინახოს ის ქედმაღალი, ძალიან უღირსი დამოკიდებულება და ის პასუხი, რომელიც მიიღო ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ ჩვენს მიერ გადადგმული კონსტრუქციული ნაბიჯების საპასუხოდ და რა თქმა უნდა ჩვენ ვაცნობიერებთ და ჩვენი პოლიტიკური ძალა მაქსიმუმს გააკეთებს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნისთვის მიიღოს ის შედეგი, რომ უბრალოდ სალაპარაკო არ დარჩეს არავის. რა შეეხება ქუთაისის აეროპორტს, მე ცოტა გამოკვირვა აჟიოტაჟმა, იმიტომ რომ პარლამენტში გამოსვლის დროს მე ვახსენე, რომ იქ არის ორი ვერსია პროექტის და წარმოდგენილი ალტერნატიული ვერსია გახლდათ არსებული რკინიგზის მარშრუტზე ახალი თანამედროვე ძალიან ლამაზი სარკინიგზო სადგურის მშენებლობა. პირველადი ვერსია გახლდათ ის, რომ რკინიგზის ლიანდაგი უნდა მიგვეყანა აეროპორტის წინ. ჩვენ შევთანხმდით და შევჯერდით ალტერნატიულ ვარიანტზე, რომელიც გახლავთ ის, რომ დღევანდელი აეროპორტიდან ტრასის გადაღმა, ესე იგი 700 მეტრის მოშორებით, სადაც რკინიგზა გადის, აშენდება თანამედროვე ულამაზესი სარკინიგზო სადგური და ამ სადგურს აეროპორტთან დააკავშირებს გადახურული ესკალატორების სისტემა და ამ ესკალატორის მარჯვნივ და მარცხნივ აშენდება ტურისტული ჰაბი, ცენტრი, სადაც იქნება 2 და 3 ვარსკვლავიანი სასტუმროების მთელი ქსელი, რომელიც გამოყენებული იქნება ქუთაისის აეროპორტში და ასევე რკინიგზის სადგურში ჩამომსვლელებისათვის, იქნება ტურისტების საორიენტაციო ცენტრი, საიდანაც უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით, მათ შორის ქუთაისში, ქუთაისის ცენტრში განაწილდებიან ტურისტები. ეს პროექტი არის გაცილებით უფრო მასშტაბური, ვიდრე პირველადი დაანონსებული პროექტი, ამიტომ გარკვეული დრო დაიკავა ამის გადაპროექტებამ და 2019 წელს, როგორც მე დღეს გამოსვლაში ვთქვი, უკვე მოდიფიცირებული სახით პროექტი დასრულდება და ქუთაისი ექნება უზარმაზარი ტურისტული ცენტრი, თავისი რკინიგზის სადგურით, თავისი აეროპორტი და თავისი სასტუმროების ზონით, რომელიც კიდევ ერთხელ იქნება გამანაწილებელი მთელი ქვეყნისათვის, განსაკუთრებით დაბალბიუჯეტიანი მოგზაურებისათვის, რომლებიც მრავლად არიან ქუთაისის აეროპორტში და ასევე ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რომლებიც შიდა ტურიზმისთვის გამოიყენებენ ამას, რა თქმა უნდა.